მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეკახავართ დავით უღულაშვილი, ეს კი არის არხი learn.ml და ჩვენ განვაგრძობთ კურსს სახელწოდებით SQL მონაცემთა ანალიზისათვის და განვაგრძობთ მას ახალი რუბრიკით მონაცემთა აგრეგაცია SQL-ში. თუ რა არის მონაცემთა აგრეგაცია და რა ფუნქციებს მოიცავს იგი, სწორედ ამას გავეცნობით მომდევნო ვიდეოებში. მაშასე დავიწყოთ. So far in this course, we've used SQL to join tables using left, right, and inner joins. რამოდენიმე კონცეფციას განიხილავს ახლა ხელმძღვანელი. პირველი ის, რომ ჩვენ ვისწავლეთ მონაცემების დაჯოინება მარცხენა, მარჯვენა და inner join-ის ტექნიკების გამოყენებით. And filter the results using where and on clauses. შევისწავლეთ მონაცემთა ფილტრაცია where და on ფუნქციების გამოყენებით. Sometimes it's useful to view row-level data. For example, we might want to look at all the individual orders for a given salesperson to see how they're performing in a given month. But other times, row-level data is overwhelming and ultimately less valuable than aggregated data. ანუ, ეხლა აქ საუბარი რაზე არის, რომ ხან ძირითადად ჩვენ ვიყენებთ სრულ მონაცემებს. ანუ რომლებიც არ არის მათემატიკურად დამუშავებული. მაგრამ ხანდახან მნიშვნელოვანია მონაცემების დამუშავება მათემატიკურად სხვადასხვა ინდიკატორების დახმარებით, რათა უფრო ეფექტური და ნაყოფიერი რეზულტატი მივიღოთ. Counting up all the orders in each region in each month, for example, would be pretty inconvenient when looking at row-level data. One rep's order volume is low enough to look at individual rows, but the entire region's volume is way too high. Instead, a single number of orders for each month would be much better. Fortunately, databases are great at aggregating data. ანუ აქ საუბარი რაზე არის, რომ სხვადასხვა სიდიდის მონაცემები ხანდახან არაეფექტური არის, ხანდახან ეფექტური არის. გააჩნია სიტუაციას და მდგომარეობას. საუბარია ნედლ მონაცემებს. და SQL იძლევა იმ საშუალებას, რომ მონაცემები იქნას დამუშავებული სხვადასხვა მათემატიკური მოდელების გამოყენებით. The Sql syntax is easy to learn. If you're familiar with Excel, SQL commands are pretty similar. მსგავსად Excel-ისა. თქვენი იცით, რომ Excel-შიც არის ფუნქციები, ფორმულები, SQL-შიც არის მსგავსი მიმართულებები, ესე ვთქვათ, მიმართებები და SQL-ის სინტაქსი საკმაოდ მარტივი არის და გასაგები არის. Count counts how many rows are in a particular column. მაგალითად, ბრძანებულება counts ითვლის თუ რამდენი სვეტი არის მოცემულ column-ში, ესე ვთქვათ. Sum adds together all the values in a particular column. Sum ფუნქცია უმატებს ყველა შესაძლო სიდიდეს ისე column-ში, column-ი ქართულად სვეტი, სავარაუდოდ სვეტი. Min and max return the lowest and highest values in a particular column. Min და max ფუნქციები აბრუნებს ყველაზე დაბალს და ყველაზე მაღალ ფუნქციებს. And average calculates the average of all the values in a particular column. და average ითვლის საშუალოს ყველა მონაცემიდან გამომდინარე. These functions operate down columns, not across rows, so you can do things like sum up all the quantities of paper ever delivered. Instead of getting results set many thousands of rows long, you just get one line with the answer. ანუ ეს მათემატიკური მონაცემები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ამოვიღოთ ჩვენთვის საჭირო შედეგი, ესე ვთქვათ, რომელიც გამოხატული იქნება ერთ ფორმულაში და ერთ სვეტში. In practice, you'll find yourself using row-level output for the early exploratory work when searching your database to better understand the data. As you get a sense for what the data looks like and begin to look for answers to your questions, aggregates become more helpful. და რაც უფრო მეც ვმუშაობთ მონაცემებთან, აგრეგაცია მით უფრო გვეხმარება
ესე ვთქვათ, სამუშაოში. გადავიდეთ შემდგომ ვიდეოზე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომელსაც ეწოდება nulls, ესეთი ფუნქცია SQL-ში. Before we dive into aggregation, we need to cover one more concept, nulls. Null means no data. It's different from a zero or a space. And nulls არის ესეთი ტერმინი SQL-ში, რომელიც გულისხმობს, რომ მონაცემი არ არის, მონაცემის არ არსებობა. There's a good reason. From a business perspective, for Parch and Posey, a zero means that no paper was sold. Business კუთხით შევხედავთ, ნულიანი ნიშნავს მაგალითად იმას, რომ პროდუქცია არ გაიყიდა. Which could mean that a sale was attempted but not made. A null could mean no sale was even attempted, and that's a pretty meaningful difference. და null ფუნქცია ნიშნავს, რომ გაყიდვა საერთოდ არ მომხდარა. ანუ არის განსხვავება, რომ ნული პროდუქცია გაიყიდა და არის განსხვავება, რომ პროდუქცია საერთოდ არ გაიყიდა. რაც მცირედი განსხვავება არის ამაში. Nulls can be the result of any number of things. They can be part of the data design itself, or they can simply be the result of poorly logged data. Regardless, it's important to understand what nulls mean and to know how to work with them. და შემდგომ ვიდეოში უკვე ვისწავლით აი nulls-თან მუშაობას და უფრო უკეთესად გავიცნობით მის არს და ფუნქციონალს. To get a feel for how nulls work, let's pull a set of records from the accounts table with IDs that fall between 1500 and 1600. და იმისათვის რომ გავავარკვეთ იმაში თუ null ფუნქცია როგორ და რანაირად მუშაობს, მოყვანილი არის ფორმულა, ანუ მთლიანი მონაცემთა ბაზიდან, რომელიც მოიცავს demo აკაუნტებს, ავიღოთ ID-ები 1500-დან 1600-მდე. We can see that the primary POC, which stands for point of contact, is blank for the Intel account. This could simply be an error in the data, maybe a point of contact that was accidentally deleted at some point. Or it could be that Parch and Posey's point of contact left the company and they don't yet have a new point of contact for that account. Either way, there's no data in this particular cell. აი ჩვენ ხედავთ, რომ აქ არის ერთ-ერთი მონაცემი მოცემული, რომელშიც აი primary box, რომელშიც მონაცემი საერთოდ არ არის და ამის მიზეზი რამოდენიმე შეიძლება იყოს. This cell is null. აი სწორედ ამ ველს ეწოდება null, ანუ null-ი არის ამ ფუნქციაში. Imagining yourself as a sales manager at Parch and Posey, you might want to know all of the accounts for which the primary POC is null. If you don't have a point of contact, chances are you're not going to be able to keep that customer for much longer. In order to აი როგორც ბიზნესის ანალიტიკოს შეიძლება გაინტერესებდეთ სწორედ ესეთი მონაცემები, სადაც ესეთი გრაფები, სადაც მონაცემები გამოტოვებული არის გარკვეული მიზეზით. To find all these accounts, we'll have to use some special syntax in our where clause. აი ჩაიწერა ფუნქცია where primary box is null. Turns out there are quite a few accounts without points of contact. So the special thing about nulls is that you need to write is null instead of equals null. The reason this doesn't work is that null is not a value. It's a property of the data. აი ნახეთ როგორი საინტერესო გარემოება არის ჩემო ძვირფასო მეგობრებო. Primary box is null-მა იმუშავა, მაგრამ არ იმუშავა უდრის null-ს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს თვითონ ფუნქციას null-ი ეს არ არის სიდიდე, არამედ ეს არის ერთგვარი გარემოება. This is different from zero or a space, both of which are values. If you want to find the null-იანი და space-ი არის სიდიდე, მაგრამ აი null გარემოება არის ცოტა სხვა რაღაცა. First of our previous result set, you can use the syntax is not null. As you can see, this returns all rows for which there are values in the primary POC. ეხლა აქ ცოტა შეცვალა გარემოება is not null, ანუ ყველა ის მონაცემი ამოყარეო, სადაც
null ფუნქცია არ ურევია. საკმაოდ საინტერესო ვიდეო იყო შემოძვირვასო მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.